საქართველოს ურთიერთობები და რუსეთის აგრესიული პოლიტიკა. ამ თემაზე ფოჩი კონფერენცია გამართა. დისკუსიის ორგანიზატორი ახალი საქართველოს უნივერსიტეტის კავკასიური ფილოსოფიისა და თეოლოგიის სამეცნიერო კვლევითი არქივია. კონფერენციას ესწრებოდნენ საქართველოში აკრედიტირებული დიპლომატიური მისიების წევრები, პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხთა ექსპერტები, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სასულიერო პირები. აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის ფოკუსირებული იქნება კონფერენცია სივრცის იმ დაგვარ გაგებაზე, რასაც წარმოადგენს რუსული ევრაზიზმის იდეა. ეს არ არის პოლიტიკური ხასიათის კონფერენცია, ეს არის სამეცნიერო კონფერენცია, სადაც საუბარი იქნება იმაზე, თუ რას ეყრდნობა ეს რუსული ევრაზიზმის იდეა და რასაფრთხეებია, რას იკეთებები არის მასში. საქართველომ, უკრაინამ და თითქმის მთელმა კავკასიამ თავის თავზე გამოსცა და ის, რაზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, რა არის ნეოიმპერიალიზმი, რუსული პოლიტიკა, რატომ არის საქართველოს ტერიტორიები ოკუპირებული, რატომ გრძელდება უკრაინაში ომი, რატომაა რუსეთი ასეთი აგრესიული. ჩვენ ჩამოვედით, რომ ვთქვათ, როგორ ვხედავთ ამ სიტუაციას უკრაინაში. მიმდინარეობს ჰიბრიდული ომი, ეს ომია, რომელიც ყველაფერს ეხება, საბრძოლო მოქმედებებს, პროპაგანდას და ეკლესიასაც კი. ამიტომ ამ კონფერენციის აქ ჩატარება ძალიან მნიშვნელოვანია.